მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ კურიერს 10 საათზე მე ანუკა ქინქლაძე ვარ. დასასრულს უახლოვდება ბრალდებული პოლიციელის საქმეზე სასამართლო განხილვები. დღევანდელ სხდომაზე შესაძლოა ბრალდების მხარემ უკვე დასკვნით ის სიტყვით ისარგებლოს. ტრაგიკული შემთხვევა წყნეთში მიმდინარე წლის აპრილში გუდიაშვილის ქუჩის მიმდებარედ მოხდა. პოლიციელის იარაღიდან გასროლილ ტყვიას 30 წლის მამაკაცი სიცოცხლე ემსხვერპლა. სამართალ დამცველს გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპობასა და უფლებამოსილების გადამეტებაში ადანაშაულებენ. ერიკ წურწუმია ბრალს ნაწილობრივ აღიარებს. Ბრალდების მხარე აპირებს, რომ გამოიკვლიოს წერილობითი მტკიცებულებები, მათ შორის ვიდეო კამერები, ვიდეო სამეთვალყურო კამერების ჩანაწერები, რომელიც საქმეში დანდართულია როგორც მტკიცებულება. Ამის შემდეგ ჩვენი მოლოდინია, რომ ბრალდების მხარე ამოწურავს მტკიცებულებების გამოკვლევას და შესაძლოა ვიხილოთ მათ შორის მათი დასკვნითი სიტყვა. Ერთ მუხში, რომელიც წარდგენილია, ეს არის გაუფრთხილებლობის სიცოცხლის მოსვლა, სრულიად აღიარებს ბრალს, რაც შემთხვევითობასთან არის დაკავშირებული, ხოლო ის, რომ მან განზრახ უფლებამოსილებას გადაამეტა, რა თქმა უნდა, ეს ესე არ არის. Ფინანსთა მინისტრი დეპუტატებთან ერთად დღეს მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტზე დეტალურად ისაუბრებს. მთავრობის მიერ საკანონმდებლო ორგანოსთვის უცვლელად დაბრუნებულ ქვეყნის მთავარ ფინანსურ დოკუმენტზე მუხლობრივი მსჯელობა სესიაზე შედგება. რის შემდეგაც პროექტი მთავრობას შენიშვნებითა და რეკომენდაციებით კვლავ უკან გადაეგზავნება. 2023 წლის ბიუჯეტი დეკემბერში უნდა დამტკიცდეს. ოპოზიცია პროექტის მხარდაჭერაზე უარს ამბობს და კორუფციის შემცველ რისკებზე საუბრობს. მართველი გუნდი კითხულობს, რომ ბიუჯეტის წარმოდგენილი ვარიანტი მაქსიმალურად ოპტიმალური და საჭიროებებზე ამორგებული. Pe așa sursă la შეიძლება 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 ბიუჯეტის დეფიციტი რომ ეს ხარჯები მერე ჩვენშულებს არ დააწყოს თვითონ მაგრამ სამწუხაროდ ეს ხარჯები არ იყო შემცირებული საბიუჯეტო კოდექსთან გამომდინარე შესაბამისად წარადგენს ფინანსთა მინისტრი უცხელი ვერსიაა მიუხედავად ამისა ჩვენ კომიტეტს ჰქონდა განხილვა გამომდინარე ხიდან უნდა მოახსენოთ რომ მნიშვნელოვანია ამ თვალსაზრისით 5%-იანი ამთლიანში და პროდუქტის იზრდება პენსიები ყველა კატეგორიის პენსიონერისათვის და ასევე საბიუჯეტო სექტორში მომუშავესთათვის ხელფასები 10%-ით და დამატებით 10%-ით და ჯამბრად 20%-ით ეს არის სამხედრო ნაწილებში და საქმიანობისათვის Nika Melia, Levan Khabeishvili da Georgi Mumladze, vin gaxdeba Natsionaluri Mozdraobis tamjdomare. Partiis ert-ertma qvelaze aktivurma tsevrma Khabeishvilma saqtvari gadaqvotilebis shesakheb ganxadeba gushin gaaketa. Is amtkitsebs rom isi mtavari mizani partiis gaertianeba. Tsnobelia Khabeishvilis pirveli iniciativats romelmats tamjdomareobis kandidateb shoris dapirisperebats gamoiqvia. Saubaria Mikhail Saakashvilis jamrtveobis mdgomareobis gamjobesebistvis shtabis shekhnaze. Shtabis khelmzghvaneloba Khabeishvilma mashin jer kidev mis konkurent Georgi Chaladze shestavaza. Chaladze malave თავმჯდომარეობის პოსტიდან საკუთარი კანდიდატურა მოხსნა. Ლევანი ზუსტად ისფარაცხნა დიდი ხნის განმავლობაში ყოფილიყო ნათქვამი. Მე მიმაჩნია, რომ ერთი წლის განმავლობაში იყო არაეფექტური მუშაობა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ვიხილავ ეფექტურ შედეგის მომცემ საქმიანობას. Ეს არის ინსტრუმენტი, რომელიც მე მჭირდება. Ეს უნდა იყოს არა პარტიული, არამედ ფართო საზოგადოებრივი მხარდაჭერის საკითხი. Ფორმალური სტატუსების ყოველგვარი სისტემური თანამდებობების და ჯგუფების ორგანიზების გარშე ეს უნდა იყოს მრგვალი მარგი და ეს უნდა იყოს ახალი ეროვნული მოძრაობა. Ნაციონალ მოძრაობის არც ერთი ლიდერი, არც ერთი სახე, რომელსაც იცნობს საზოგადოება, არ იყო ჩართული მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების შტაბის მუშაობაში. ამ შტაბის მუშაობის გამოცდილება ლოკალურ დონეზე მაქვს და გვაქვს ჩვენ გუნდს მოძრაობა საქართველოს წევრებს და შესაბამისად ხას ვუსვამ, რომ ამ შტაბის ფუნქციონირება ყველაზე ეფექტური, ასე ვთქვათ, იქნება იმ ხალხის მეშვეობით, ვისაც უკვე აქვს თითქმის ერთწლიანი გამოცდილება მსგავსი ტიპის აქტივობების დაგეგმაში და განხორციელებაში. Ლევან ხაბეიშვილი კეზერაშვილის ფავორიტია და მას პარტიაში სერიოზული მხარდაჭერა ექნება თვლიან ქართულ ოცნებაში. მართულ გუნდში ამბობენ, რომ ხაბეიშვილის მომხრეები სწორედ ყოფილი ძალოვანების, მერაბეიშვილისა და კეზერაშვილის გუნდის წევრებად ითვლებიან. Შეჯიბრი დესტრუქციულობაში უმრავლესობის აზრით სწორედ ეს არის ნაციონალური მოძრაობის არჩევნების მთავარი აზრი. Საგულისხმოა, ხაზგასასმელია, რომ დაპირისპირების მთავარი თემა არის შეჯიბრი
ერთმანეთ შორის ვინ უფრო მეტი დესტრუქციის გამკეთებელია ქვეყნისათვის. ეს არის მთავარი თემა. ხაბეიშვილს მიაჩნია, რომ იგი ყველაზე წარმატებული იქნება. გასაკვირველი, ხაბეიშვილი ფავორიტია კეზერაშვილისათვის, ლიდერია, რომელსაც აფინანსებს, და ამასთან დაკავშირებით უნდა ვიგულისხმოთ, რომ ხარდაჭერა სერიოზული ექნება. ნაციონალური მოძრაობა ისეთ მდგომარეობაშია მისული, რომ არ გვიკვირს, როდესაც ასეთი კანდიდატი სახელდება. თუმცა რეალობა კიდევ სხვა არის, რომ კეზერაშვილს, რომელიც რეალურად ჩრდილშია თითქოს და მაგრამ რეალურად მართავს ამ პროცესებს, ჭირდება ისეთი ადამიანი, რომელიც ფორმალურად იქნება, ერქმევა მას პარტიის თავმჯდომარე. ამიტომ ეს იქნება ლევან ხაბეიშვილი თუ სხვა ვინმე, რეალურად არსებითად არანაესულად ასვლის. საქართველოს მხარდამჭერი უპრეცედენტო ძლიერი განცხადება, ასეთად მიიჩნევს თამარ ტალიაშვილი ევროპის საბჭოს გენერალური მდივნის კონსოლიდირებულ ანგარიშს. ევროპის საბჭოში საქართველოს მუდმივი წარმომადგენელი სოციალურ ქსელში წერს, რომ ეს განცხადება ხას უსვამს საქართველოს უსაფრთხოების მნიშვნელობას მთლიანად ევროპის უსაფრთხოებისთვის და ევროკავშირის წევრი ქვეყნების ურყევ მხარდაჭერას საქართველოსადმი. ანგარიშის სახელწოდებით კონფლიქტი საქართველოში აღწერს მიმდინარე წლის აპრილიდან ოქტომბრის ჩათვლით ოკუპირებული აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონებში, ასევე საოკუპაციო ხაზის გასწვრივ უსაფრთხოების, ადამიანის უფლებებისა და ჰუმანიტარული კუთხით არსებულ მძიმე მდგომარეობას. ევროკავშირი მოუწოდებს რუსეთს შეასრულოს საერთაშორისო სასამართლოს გადაწყვეტილება, მათ შორის ოკუპაციის პერიოდში ჩადენილ დანაშაულებებთან მიმართებაში. თბილისში მყოფი სომხეთის პარლამენტის თავმჯდომარე დღეს დილიდან შეხვედრას მის ქართველ კოლეგასთან გეგმავს. მოგვიანებით ჩალვა პაპუაშვილი და ალენ სიმონიანი მედიასთან ერთობლივ განცხადებებს გააკეთებენ. სომხეთის საპარლამენტო დელეგაცია საქართველოში უკვე მეორე დღეა იმყოფება. აგუშინ დღის ბოლოს კი სომხეთისა და საქართველოს საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარეების შეხვედრა შედგა. კომიტეტებს შორის გაფორმდა თანამშრომლობის მემორანდუმი. Ჩვენ თანხდებით, რომ ყოველ წელს ქართული და სომხური პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტები გამართავენ ერთობლივ სხდომებს, ასევე ერთმანეთს გაუზიარებენ გამოცდილებას სხვადასხვა მიმართულებით, და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ასეთი ტიპის შეხვედრები კიდევ უფრო მეტ სარგებელს მისცემს როგორც ერთ მხარეს, ასევე მეორე მხარეს, და გააღრმავებს ურთიერთობებს როგორც პარლამენტებს შორის, ასევე ჩვენს ქვეყნებს შორის. ეს ტიპი ჰარცები სომხეთი დაინტერესებულია რეგიონში უსაფრთხოების გამტკიცებით და ამ ურთიერთობების გამყარებით, და მინდა აღვნიშნო, რომ ამ კონტექსტში საქართველოსა და სომხეთ შორის ურთიერთობები ამის გარანტია. როგორც იცით, რეგიონში უსაფრთხოების საკითხები აქტუალური არის დღეს, და რა თქმა უნდა საქართველო დაინტერესებულია ამ სიტუაციით, რაც არის შექმნილი რეგიონში, კერძოდ სომხეთ-აზერბაიჯანის ესკალაციით, რადგან ეს თემა ვრცელია, მე დეტალებში ამას არ განვიხილავ. მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ ქართველი კოლეგების მხრიდან არის მზადყოფნა, რომ რეგიონში ამ კუთხით გამტკიცდეს მშვიდობა. ასევე გულწრფელი ნება არის გამოხატული ქართული მხარის მხრიდან, რომ მედიატორის როლი შეასრულოს ამ ურთიერთობების დარეგულირებისთვის. ზუსტად ეს საკითხები იქნება განხილული ამ მემორანდუმის ფარგლებში. პოლონეთის პრეზიდენტის შემდეგ ვარაუდს, რომ უკრაინის საზღვართან ახლოს პოლონეთის ტერიტორიაზე ორი დღის წინ მომხდარი აფეთქება უკრაინის საჰაერო თავდაცვის რაკეტის შედეგია, გამოთქვამს თეთრი სახლი. ჯო ბაიდენის ადმინისტრაციის ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს პრესსპიკერმა ოფიციალურ განცხადებაში თქვა, რომ მათ არაფერი უნახავთ ისეთი, რაც ეწინააღმდეგება ანჯეი დუდას წინასწარ შეფასებებს. შეერთებული შტატების ადმინისტრაცია საბოლოო დასკვნებს წინ არ გაუსწრებს და სრულად უცხადებს ნდობას პოლონეთს, რომელიც ამ ინციდენტს იძიებს, აღნიშნულია თეთრი სახლის განცხადებაში. ამერიკის პრეზიდენტის ადმინისტრაცია პოლონეთში მომხდარ ინციდენტზე პასუხისმგებლობას რუსეთს აკისრებს, რადგან მისი თქმა თითქმის ომი სწორედ რუსეთმა დაიწყო. აფეთქებები იყო ღამით რუსეთის მიერ ოკუპირებულ უკრაინის ტერიტორიებზე. ერთ-ერთი მათგანი ანექსირებულ ყირიმში მოხდა. პარალელურად უკრაინის გენერალურმა პროკურატურამ რუსული ომის შედეგად დაღუპული ბავშვების სტატისტიკა განაახლა. ამ დროისთვის ომს 431 არასრულწლოვანი მსხვერპლა, ორჯერ მეტია დაშავებული რაოდენობა. უკრაინის პრეზიდენტის ოფისის ინფორმაციით გრძელდება უკრაინის ტერიტორიების გათავისუფლება და განადგურებული ინფრასტრუქტურის აღდგენა. როგორც ცნობილია, მიკოლაევში წყლის მიწოდება მალე განახლდება, ხერსონში კი ელექტროენერგია სრულად აღდგება.
America Ertebuli Statebi Shuale Durarce, Nepșit, Armamat Genel Tap Alatași, Republica Elebma, Umraule Soba, Muipoves, Ta Oras Trameti Adgilidaica, SSK Nișna Ostromț, Armamat Genel Tap Alatas, Republica Elebiga Controleben. Am șase hef, informația CNN de CBC Outselves. Telecompania Bismunacame, Bitschedegebis, Shedjameba, Jerk Ideo Grzel de Bada, Varau Dobenrum, Sabolo, Jamši, Republica Elebs, Oras Otsta Sami Mandati Eknebat. Democrate Psam Jamad, Oras Ati Adgilia. Republica Elebis Liders, Kevin McCartney, Romelica, Palatis Tam. Domnul Tam de obază, democrat Nancy Pelosi, potențialul șef Trulia, ucomiulul Americii, președinte Mada, Ertad Mușa, obișnuit să atropneți gamutcoa. Senatul umbrăule soba, Joe Biden, este democratul meu, partiam, Sheinar Ciuna. Când în sopă, Hanașul Tanertat, Rustaviorze, business-i gelodebat, megiamit gemștobe, pitnahotis.